განვაგრძოთ ჩვენი საუბრები გულის ყურთან. ისევ შევეცდები განვავრცო თემა, რომელიც ეხებოდა ზნეობრიობისა და პოლიტიკის ურთიერთობას, უბრალოდ ურთიერთობას კი არა, ორთაბრძოლას. ზნეობრიობის შესაძლებლობებს. იმიტომ რომ კარგად ცნობილია, ეს მაინც არის მეტნაკლებად ცნობილი, რომ ის რაც ახასიათებდა ეროვნულ მოძრაობას, საქართველოს ეროვნულ მოძრაობას 20 საუკუნის ბოლოს თავიდან, მაგრამ განსაკუთრებით ნათლად ეს გამოიკვეთა 20 საუკუნის ბოლოს, ეს გამოიკვეთა ლიდერების პირველ რიგში, ზვიად გამსახურდიას მერაბ ხოსდავას ნაშრომებში, მათ მოძღვრებაში. ზვიად გამსახურდია პრაქტიკულად შექმნა ეროვნული მოძრაობის მოძღვრება, ახალი პერიოდის, უახლესი პერიოდის ეროვნული მოძრაობის მოძღვრება. ამ მოძღვრების საფუძველი, ფუნდამენტი არის სწორედ ზნეობრიობა. მთელი საქმიანობა ეროვნული მოძრაობის და მისი ლიდერის, ზვიად გამსახურდიას, ემსახურებოდა აი ამის, ზნეობრიობის დამკვიდრებას. ხშირად რჩება ხოლმე მხედველობიდან, კი აღვნიშნავთ, რომ აი ზვიად გამსახურდია პირადად კონფლიქტში იყო, კონფლიქტში მოვიდა, დაუპირისპირდა რაღაც მსოფლიო სისტემებს, რაღაც საბჭოთა სისტემებს, ის რაღაც ისეთი გახდა, ადამიანი გახდა, რომელიც დინების საპირისპიროდ მიცურავდა. და მერე პროპაგანდა, ანტიეროვნული პროპაგანდა, როგორც წესი ცდილობს გადაიყვანოს საკითხი რაღაც მსჯელობა ისეთ რაღაცეებზე, რომელიც არარსებითია, და ცდილობენ მიჩქმალონის, რომ მთავარი წინააღმდეგობა, რომელიც შეიქმნა ქართულ ეროვნულ მოძრაობასა და პირადად ზვიად გამსახურდიას მიერ შექმნილ იდეოლოგიასა და გლობალისტურ იდეოლოგიებს შორის, ეს იყო ზნეობრიობის საკითხი. ეს იყო ის საკითხი, რომ ზვიად გამსახურდიამ თავის მოძრაობაში უარი თქვა აიმ რეალ პოლიტიკზე. რეალ პოლიტიკი აბსენტ წინაჯერზე რა არის, ეს მაკიაველიზმი. ეს არის სისტემა პოლიტიკური, რომელიც ევროპას დაეუფლა და გადაყლაპა ევროპა დაწყებული მაკიაველიდან, და რომელმაც შემდგომი განვითარება ნახა ევროპის ისეთ საქმიანობაზე, ამაზე შეგიძლიათ ბევრი წაიკითხოთ ინტერნეტში განსაკუთრებით, ბევრს მე არ დეტალებს არ ჩამოყვები, იმიტომ რომ დოკუმენტები ქვეყნისა. მაკიაველიზმი ესე კი გახდა აი ის სწორედ აი ბინძური პოლიტიკის საძირკველი. ესე კი სიბინძურე მთლიანად პოლიტიკისა, გარკვეულ თვალსაზრისით ეს არის მაკიაველიზმი. და აი ამ ასპექტში დაუპირისპირდა პირველ რიგში ეროვნული იდეოლოგია, ქართული ეროვნული იდეოლოგია, აი ამ მსოფლიო გლობალისტურ სისტემასა, როდესაც ხშირად ახსენებენ ხოლმე ზვიად გამსახურდიას ნაშრომს, რომელიც არსებითად პოპულარული ნაშრომის სახით შეიქმნა და ლექციების ზეპირი გამოსვლების ჩანაწერია, საქართველოს სულიერი მისია. საქართველოს სულიერი მისიის არსი აი მთელი ამ ნაშრომის სწორედ ისაა, რომ აი საქართველოს მისია არის მაშინ იმ ეპოქაში, იმ დროს, იმ გარემოში, როდესაც მსოფლიოს დაეუფლა რეალ პოლიტიკა, ესე იგი მსოფლიოს პოლიტიკაში გაიმარჯვა უზნეობამ, აი ამ დროს წამოეწია, რომ საკითხი ზნეობრიობის შესახებ და შეცდილიყო, შებრძოლებოდა აი ამ უზნეობას ზნეობრიობის მეშვეობით. მთელი მისი საქმიანობა ეს არის სიამბლეში, აი ამისთვის ბრძოლა. საქართველოს სულიერი მისია, ასე ვთქვათ, აი ამ ჭრილში, ეს არის ზნეობრიობის გამარჯვებისათვის ბრძოლა პოლიტიკაში. ანუ უფრო სწორედ კიდე დავაზუსტოთ, აი იმ დარგში, რომელსაც დღეს დაუფლებულია, დაპატრონებულია, სასა გაბატონებულია ის, ასაც ჩვენ დღეს უწოდებთ პოლიტიკას. ანუ სახელმწიფო მართვის სისტემაში, სახელმწიფოთა შორის ურთიერთობის სისტემაში,
რაც არის გაბატონებული, ეს გლობალისტური რეალ პოლიტიკი, უზნეო ბინძური საქმიანობა. აი ეს იყო ზვიად გამსახურდია საქმიანობაში, ეროვნული მოძრაობის საქმიანობაში მთლიანად. აი ეს არის საკვანძო მომენტი. Თუ ჩვენ ვერ ჩავწოდებით ამ საკვანძო მომენტს, ჩვენ ვერ ვიგებთ მე რატომ ხელოვნების გარეთ რჩება ეროვნული მოძრაობის მიზანიც, დამოუკიდებლობის მიზანიც, სახელმწიფოს ხელახლა შექმნის, დამოუკიდებელი სახელმწიფოს ხელახლა შექმნის მიზანიც და ყველაფერი სხვა. ესე იგი, ისევ თუ ამას არ მივიღებთ ხელოვნებაში, თუ გულისყური ამას არ მიიღებს, ესე იგი ისევ ვარდებით აი იმ ბინძური სისტემის კლანჭებში. ამიტომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწორედ აი სულ ყოველთვის კონდეს ხელოვნებაში, რომ საქართველოს სულიერი მისია ეს არის ზნეობრივი მისია. ზვიად გამსახურდიას, როგორც მოღვაწის, საზოგადოებრივი მოღვაწის მისია, სწორედ ეს იყო ზნეობრიობის წამოწევა პირველ პლანზე და უზნეობასთან შებრძოლება. ეს სწორედ შებრძოლებას ვამბობ და ეს სიტყვა იქნება მერე ეს ტერმინი, ეს შებრძოლება გაყვება ჩვენ ამ საუბრებს ბოლომდე. ლაპარაკია შებრძოლებაზე და ამ შებრძოლების არს გამარჯვებისგან განსხვავებით, შებრძოლების არს ჩვენ თანობით გავხსნით. ესე იგი, გულისყურს თხო ის მინის, რომ საქართველოს სულიერი მისია ეს არის ზნეობრივი მისია პირველ რიგში. საქართველოს დამოუკიდებლობა ეროვნულ მოძრაობას სჭირდებოდა იმისთვის, დამოუკიდებლობა და სახელმწიფოებრიობა, რომ სახელმწიფო მასშტაბით, ერის მასშტაბით ეს ზნეობრიობა დაენერგა. დაენერგა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩვენ ხახან მივდივართ ხოლმე ეკლესიაში, იქ სანთელს დავანთებთ, ვილოცოთ კიდევაც და აი ზნეობრიობის ფუნქცია ამით მოვითავით. შემდეგ გარეთ რაც ხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში და განსაკუთრებით ისეთ მასშტაბურ დარგში, ისეთ დარგში, რომელიც ყველაზე მოქმედებს, ყველა სახლში შედის პოლიტიკაში, იქ ხდება სწორედ მერე მასობრივი ტოტალური უზნეობა. აი სწორედ ეროვნული მოძრაობის იდეა და ღერძი იყო ის, რომ ზნეობრიობა დაინერგოს სახელმწიფო ცხოვრების ყოველდღიურობაში. სახელმწიფო ცხოვრების ყოველდღიურობასა სამართლო, პოლიცია, სამართალი, სახელმწიფო სამართალი, საყოფაცხოვრებო სამართალი და ყველაფერი დაექვემდებაროს არა უზნეობას, არამედ ზნეობრიობას. დაექვემდებაროს და მეტნაკლებად შეძლების მიხედვით. შეძლების მიხედვით რატო? ისევ ამბობ, ძოლება. ზნეობრიობა ებრძვის უზნეობას ამ ქვეყანაზე. ზნეობრიობა მუდმივად ებრძვის უზნეობას. მაგრამ ისეთი მომენტი, როცა ზნეობრიობა გაიმარჯვებს, ეს იქნება მოგახსენებათ, როდესაც საერთოდ გაიმარჯვებს სიმართლე, სიყვარული და ასე შემდეგ. აი მთავარი და არსებითი არის, რომ ზვიად გამსახურდია იმით დაუპირისპირდა მსოფლიო გლობალისტურ სისტემას, რომ იგი მტკიცედ იდგა ზნეობრიობის საფუძველზე, ზნეობრიობის პოზიციაზე. და სხვა დანარჩენი მას რო აკრიტიკებენ, ეს სწორედ ისინი პირდაპირ ვერ აკრიტიკებენ, ამას ვერ ამბობენ, თუმცა ზოგჯერ ამბობენ კიდევაც. და ჩვენ ამასაც განვიხილავთ, რომ ესე იგი ზნეობრიობა და ზნეობრიობის წინ წამოწევა მას ბრალად შეეთვალა. გლობალიზმი პირველ რიგში ეროვნულ მოძრაობას ქართულს და ზვიად გამსახურდიას, მის ლიდერს და იდეოლოგს აკრიტიკებს იმიტომ, რომ ეს მოძრაობა და მისი ლიდერი იდგნენ ზნეობრივ პოზიციას, რაც აბსოლუტურად მიუღებელია გლობალიზმისთვის. ამას ჩვენ დავამტკიცებთ დოკუმენტურად, მათივე სიტყვებით, რომ ზნეობრიობა ეს არის მიუღებელი გლობალიზმისთვის და რეალ პოლიტიკისთვის.